გამარჯობა, მე ვარ გიორგი ცინცაძე და დღეს მე ალექსანდრა აროშვილთან ერთად ვიმყოფები ტყიბულში. ხშირად როცა საუბრობენ ტყიბულზე, მასე საუბრობენ როგორც მეშახტეების ქალაქზე, ხო, ან როგორც ქვანახშირის მომპოვებელ ქალაქზე. რაც ცხადია, ასეც არის. ქალაქის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ქვანახშირის მოპოვება. თუმცა ეს არ არის ერთადერთი, რაც განაპირობებს მის ყოველდღიურობას და ცხოვრებას ამ ქალაქში. ტყიბულს აქვს მრავალფეროვანი და გრძნობიარე სოციალური და კულტურული ქსოვილიც, რომელიც არ დაიყვანება ამ ქალაქის ეკონომიკურ დამოკიდებულებამდე ქვანახშირზე. ალექსანდრა აროშვილის კვლევა, რომელზეც ის ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე მუშაობდა, სწორედ ამ საკითხს ეთმობა. ის ცდილობს დაინახოს ტყიბულში უფრო მეტი, ვიდრე ქვანახშირზე დამოკიდებული მონოინდუსტრიული ქალაქი. ის ცდილობს დააკვირდეს ქალაქის ყოველდღიურობას და ასევე იმ სტრუქტურულ ფაქტორებს, რომელიც ამ ყოველდღიურობას აწარმოებენ. ეს კვლევა უკვე ხელმისაწვდომია, ის შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ ვებგვერდზეც, თუმცა მას დავურთავთ ამ ვიდეოსაც. ალექსანდრა, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ და გადავალ კითხვებს. სანდრა, შენ კვლევაში პირდაპირ წერ და ეს წუხილი ერთ-ერთი მამოძრავებელიც არის ამ კვლევის, რომ ხშირად კვლევები, რომლებიც იწერება, ხო, ან აკადემიაში, ან არასამთავრობო სექტორში, ტყიბულზე, ხო, და სხვა მსგავს ეს სპეციფიკურ კონტექსტებზე, ხშირად ხასიათება ვიწრო არეალით, ხო? აი, კონკრეტულად რას გულისხმობ ამ ვიწრო არეალში, ვიწრო თვალთახედვაში, ვიწრო პერსპექტივაში, რომელსაც უნდა გავექცეთ და როგორი არის პერსპექტივა, რომელსაც უნდა მივაგნოთ იმისთვის, რომ დავინახოთ ეს რეგიონები მთელი თავისი კომპლექსურობით, მთელი თავისი სოციალური ქსოვილით. მადლობა პირველ რიგში. მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი იწყება უფრო ფართო საკითხიდან, რომელიც სვამს შემდეგ კითხვას, საერთოდ ვაღიარებთ თუ არა, რომ ჩვენი კონტექსტი არის ძალიან უნიკალური და ძალიან განსხვავებული. და რას ნიშნავს ეს, ხო? ზოგადი ისტორიული პერსპექტივიდან, დღევანდელი მოცემულობიდან, ჩვენ ვიმყოფებით რაღაცა სხვადასხვა პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური მოვლენების განვითარების შედეგში, ასე ვთქვათ, რომლებიც არ არის ტიპიური, ხო? ჩვენმა საზოგადოებამ განიცადა სტრუქტურული ტრანსფორმაცია, ეს არ არის ადვილი, ეს არ ნიშნავს მხოლოდ, ესე იგი, ეკონომიკის გარდაქმნას და ეკონომიკის სტრუქტურის გარდაქმნას, ეს არ ნიშნავს მხოლოდ დაუშვათ საბაზრო გახდება ეკონომიკა თუ ინსტიტუტები როგორ გარდაიქმნება, არამედ ნიშნავს ასევე მთელი იმ სოციალური ურთიერთობების რაღაცა კულტურების ყოველდღიური სოციალური აი ამ მთელი წრის ცვლილებასაც, ხო? და აი ეს ყველაფერი, რომლებიც ერთმანეთთან ძალიან გადაჭრილია და რა თქმა უნდა მოდის ამ მთავარი სოციალური, პოლიტიკური და ეკონომიკური ცვლილებებიდან, თუმცა არ არის ესე ხისტად პირდაპირ მათზე მიბმული, რომ ჩვენ მდგომარეობას მასზე ძალიან ფაქიზი დაკვირვების გარეშე უბრალოდ მივარტყათ რაღაც იარლიყები. მაგალითად ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ უბრალოდ პოსტსაბჭოთა სახელმწიფო მხოლოდ და ზოგადი პოსტსაბჭოთა მახასიათებლებით დავახასიათოთ, ან რომელიმე ქალაქზე, ან რომელიმე დასახლებაზე ვთქვათ, რომ ეს არის ტიპიური მონოინდუსტრიული ქალაქი. მიუხედავად იმისა, რომ მისი ეკონომიკის ძირითადი ნაწილი შეიძლება ეკონომიკურად მართლაც იყოს ის მონოინდუსტრიული დამოკიდებული, ამ შემთხვევაში მაგალითად შახტაზე. ამას რატომ ვამბობ? იმიტომ რომ დღევანდელ საერთაშორისო ეკონომიკურ წესრიგში, დღევანდელ გლობალიზებულ ეკონომიკაში ჩვენ მონაწილეობთ შედარებით ახალი ფორმებით, რაც შეიძლება სამყაროსთვის არ არის ახალი და 80-იანი წლებიდან კაპიტალის გლობალიზაციის შემდგომ ეს არის უკვე ჩამოყალიბებული შრომის, სოციალიზაციის, ადგილმონაცვლეობის და ასე შემდეგ ფორმები, თუმცა პოსტსაბჭოთა კონტექსტებში, რადგან უფრო გვიან იწყება ეს პროცესები და იწყება დაუშვათ ჩვენთვის 90-იანი წლებიდან და ვითარდება 2000-იანი წლებისკენ და ახლა იღებს რაღაცა კულმინაციურ სახეებს, ჩვენთვის ეს ახალი პროცესებია. მაგალითად, ჩვენთვის ახალი პროცესებია მსგავსი პატარ-პატარა დასახლებებიდან ადამიანების მასშტაბური გადინება, ხო? რომელსაც უკვე წარმოშობს არა ესეთი სტრუქტურული ტრანსფორმაციის დროს დამდგარი დროებითი კრიზისი, არამედ წარმოშობს ჩამოყალიბებული, უკვე ჩამოყალიბებული და ჩამოყალიბებადი სოციალური და ეკონომიკური სტრუქტურა, რომელსაც იძენს ეს ახალი საზოგადოება, რაღაცნაირად ახალი ჩამოყალიბებადი სახელმწიფო. და სწორედ აი ამ
ამ უფრო ზოგადი საკითხიდან გამომდინარე შემდეგ თითოეული თემა, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, ხო, იქნება ეს კონკრეტულად შრომითი საკითხები, იქნება ეს ქალთა ცხოვრების საკითხები, იქნება ეს ბავშვთა განვითარების საკითხები, ნებისმიერი სოციალური თუ საზოგადოებრივი საკითხი, ჩემი აზრით, აი ესეთ კონტექსტებში სწორედ აი ამ რაღაცა ფაქიზი დაკვირვების პრიზმიდან უნდა დავინახოთ და არა აი ამ ზოგადი იარლიყებით, ხო, რაც მაგალითად ტყიბულს ცალსახად ჩაწერდა ტიპიურ გაღარიბებულ პოსტსაბჭოთა მონოინდუსტრიულ ქალაქად. თუმცა თუ ჩვენ დავაკვირდებით, როგორ მონაწილეობს ის დღევანდელ გლობალურ ეკონომიკაში და რა არის მისი მთავარი მახასიათებელი ამ გლობალურ ეკონომიკაში მონაწილეობისთვის, შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ ეს საერთოდ არ არის ქვანახშირის წარმოება. აი აქედან რაღაცნაირად, აი აქედან ვცდილობ გავიდე მისი ამ ქალაქის ყოველდღიურობის და რეალური სიცოცხლის აღქმაზე, ხო? არა წარსულთან მის შეპირისპირებაზე მხოლოდ და მის დანახვაზე, როგორც მხოლოდ რაღაცის ნანგრევი და რაღაც სანარეკლი, არამედ მისი რეალური ერთსახის საქმეზე, როგორი შეიძლება იყოს დღეს მის ყოველდღიურობაში. აი, მხოლოდ უკვე ჩამოყალიბებადი და ამ აწმყოშიც მიმდინარედ ჩამოყალიბებადი რაღაცა სოციალური, საზოგადოებრივი და პოლიტიკური სტრუქტურის ერთიანობა დღეს რა სახე აქვს, ასე ვთქვათ. და ეს მნიშვნელოვანი იმიტომ გონია, რომ ნებისმიერი საკითხი, რომელსაც ჩვენ დავაკვირდებით, რომლის ნებისმიერი პრობლემა, რომლის გამოსწორებისთვისაც ჩვენ ნაბიჯების გადადგმა მოგვინდება, თუ ნებისმიერი საზოგადოებრივი მოვლენა, რომელსაც ჩვენ მონაწილეობთ, სულ სხვანაირად იშლება შემდეგ აი ამ უფრო ჩაღრმავებული და უფრო აწმყოზე ორიენტირებული დაკვირვებებიდან, ასე ვიტყოდი ალბათ ზოგადად. და ეს ვიწრო არეალი, რომელსაც შენ ისაუბრე, ალბათ უფრო არის აი ეს თემატური არეალები, ხო, რომ რაღაცა შრომითი ურთიერთობები მხოლოდ შრომითი ურთიერთობების საკითხია, ქალთა საკითხი მხოლოდ ქალთა საკითხია და ასე შემდეგ. ჩემთვის ეს ყველაფერი იმდენად გადაჯაჭულია და იმდენად ქმნადია ერთმანეთთან ურთიერთობაში, რომ სწორედ აი ამ რაღაცა გადაჯაჭულობის გამოტოვების შედეგად ვხედავ შემდეგ აი ამ სხვადასხვა ინიციატივების არაეფექტურობასაც, ხო, მაგალითად რომელიმე პრობლემის გამოსასწორებლად, რომ იგეგმება სტანდარტულად რაღაც საკითხზე, ეს არასდროს არ მუშაობს ხოლმე რაღაცა სპეციფიკურ კონტექსტში, რომელიც უნიკალურია და შესაბამისად რაღაცა ის უნიკალური საჭიროებები აქვს, რომელიც შეიძლება სულ სხვა იყოს და არა ესეთი რაღაცა შაბლონური ჩამოყალიბებული რაღაცა მიდგომები, რომ თუ შრომითი ურთიერთობების პრობლემაა, მაშინ აუცილებლად ამას ჭირდება ასე დარეგულირება, იმიტომ რომ ზოგადად პრაქტიკა ასეთია. შეიძლება რომელიმე კონკრეტულ დასახლებაში სულ სხვა რამე იყოს აქტუალური, თუნდაც მხოლოდ შრომითი ურთიერთობების საკითხში, ან თუნდაც მხოლოდ ქალთა ცხოვრების საკითხში. ანუ თავიდან რომ ჩამოდიხარ და ხედავ, ხო, პოსტსაბჭოთა მონოინდუსტრიულ ქალაქს, მე ამ ყველაფერს რო გაატარებ აი ამ ფაქიზი დაკვირვების პრიზმაში, შეიძლება აღმოაჩინო, რომ არც პოსტსაბჭოურობა არის ამ ყოველდღიურობის მთავარი განსაზღვრელი, ხო, ან ერთადერთი განსაზღვრელი, არც მონოინდუსტრიულობა და არის არც უკეთ რაღაცა სხვა, ხო. მაგრამ მე მაინტერესებს აი ეს ფაქიზი დაკვირვება, ხო, ძალიან ესეთი კარგად მოხალთებული სიტყვა შეთანხმებაც არის, ხო, აი უფრო კონკრეტულად აი რას გულისხმობს აი ეს ფაქიზი დაკვირვება და კიდე უფრო კონკრეტულად როგორ ესე იგი როგორ უმკლავდება აი ეს ფაქიზი დაკვირვების ეს მეთოდოლოგია იმ ფაქტს, რომ მკვლევარი ყოველთვის გარე მზერით აკვირდება და არ არის ამ სოციალური ქსოვილის ნაწილი, ხო? ამაში არის ერთი მხრივ რისკიც, ხო, რომ ჩვენ ახლა გაუცხოებული ხარ გლობალური კონტექსტისგან, ხო, და ერთ-ერთი პრობლემა ესეც არის, ხო, რომ ქალაქებში მოდიან და მიდიან სოციალური მკვლევარები თუ სხვა აქტივისტები და ეს ქალაქის ყოველთვის მოგმოთ იგივერჩება, ხო? მაგრამ მეორე მხრივ, ხო, ამ გარემზერას აქ შეიძლება იყოს ასარგებლოც, ხო? შეიძლება გარემზერიდან რაღაც ისე გამოჩნდეს, რომელიც არ ჩანდეს თავშეთ შიგნიდან, ხო? აი ამას როგორ უმკლავდება შენი ეს მეთოდოლოგია, შენი დაკვირვების პრაქტიკები ამ გარეშე პირად ყოფნის პრობლემას და ამაში ხედავ უფრო მეტ რისკს თუ ხედავ ამაში რაღაცა პოტენციალსაც? Ну, ალბათ ვიტყოდი, რომ ესე არც ყოფ. რა თქმა უნდა, ხა როცა რაღაცას იკვლევ, რა თქმა უნდა, გაქვს შესაბამისი მეთოდოლოგია, რომელიც არის ცალსახად კვლევის მეთოდოლოგია, ხო? თუმცა ჩემთვის პირადად ეს ემოციური საკითხიც არის. ანუ მე არ შემიძლია ემოციურად დისტანცირდე რაღაცა თემისგან, რომელშიც თავს ვერ წარმოვიდგენდი ზუსტად იმ დოზით,
რადოზითაც ნებისმიერი ჩემი კლავის მონაწილე. ანუ ამ ესეთი მკაცრი გამიჯნა არც მაქვს და სწორედ ამას ვეძახი რაღაცნაირად აი ამ ფაქის მეთოდოლოგიებს, რომ რაღაცნაირად ჩვენ გვჭირდება ემოციურად გავისიგრძეგანოთ ბევრი ისეთი მოვლენა, რომელსაც ძლიერი და მარტივი ამხსნელი აქვს სოციალურ ველში, ხო? ანუ ნებისმიერ მოვლენაზე ჩვენ გვაქვს რაღაც პასუხები, მაგრამ ამ ნებისმიერი რაღაცა საერთო ამხსნელის უკან დგას ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც უნდა გაიარო უშუალოდ ამ გამოცდილების მიღების შემდეგ, ხო? ნებისმიერ ესეთ სოციალური პრობლემა რომ ავიღოთ, თუნდაც არ ვიცი, გავალიანება, ან დაუშვათ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება, ქალთა მიგრაცია, ზოგადად ესე ვთქვათ ეს სოციალური უპერსპექტივობა, შრომითი ექსპლუატაცია, ხო? ეს ამ ყველაფერზე ჩვენ გვაქვს რაღაც ამხსნელები, ზოგადად ვიცით, ღირებულებითაც ვაფასებთ, ხო? ჩვენ ეთიკურად მისაღებია თუ არ არის მისაღებია ეს საზოგადოებაში ცხოვრება. მაგრამ როდესაც უშუალოდ ხდები ამის მონაწილე, ხო? აი ამ გამოცდილებას იღებ და ეს გამოცდილება არ არის აუცილებელი მიიღო მხოლოდ ამ მოვლენის საკუთარ თავზე განცდით. ასევე ეს გამოცდილება შეიძლება მიიღო ადამიანებთან საუბრით და მათთან, ასე ვთქვათ, აი ამ რაღაცა ემოციური კავშირის დამყარებით. ამ მხრივ ვფიქრობ, რომ უფრო საჭიროებთ უფრო ფაქის დამოკიდებულებებს ჩვენი საზოგადოების მიმართ, ზუსტად იქიდან გამომდინარე, რაც თავში ვთქვი, რომ ეს არ არის ჩამოყალიბებული კლასიკურად განვითარებული ტიპიური საზოგადოება. ეს არის მუტირებადი, მუდმივად ქმნადი და უნიკალური საზოგადოება, რომელიც აი ამ უფრო ჩაღრმავებებს საჭიროებს თუნდაც ემოციურ დონეზე, კვლევის დროს, ადამიანთან საუბრის დროს, რაღაცა სხვა პროცესებში მონაწილეობის დროს. მაგრამ მნიშვნელოვანი ის არის, რომ დაახლოებით ეს ფაქიზი მეთოდოლოგია არის არა მხოლოდ რაღაცა შინაგანი ეთიკური დამოკიდებულება აი ამ დეტალების, აი ამ სხვა პროცესების გამოვლენის და აღმოჩენისკენ, არამედ ეს არის ასევე მნიშვნელოვანი ემპირიული გამოცდილება ზოგადად. ისეთი კონტექსტების კვლევებში, სადაც ისეთი რამ უნდა გამოაშკარავდეს, რაც ერთი შეხედვით არ არის წარმოდგენილი. და როდესაც მე მინდა თუნდაც ერთ მონოინდუსტრიულ ქალაქში ბოლომდე გავიგო, რა არის საზოგადოების ყოველდღიური ეგზისტენციალური გამოცდილებები, თუნდაც იმისთვის, რომ ეს ქალაქი ახერხებს თუ არა დაუშვათ სოლიდარობის ორგანიზებას მაშინ, როცა თუნდაც მისი ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომიკური ობიექტი, ასე ვთქვათ, შახტა არის რაღაცა შრომითი დავის პროცესში, ხო? როდესაც მე შახტები ვიფიცებენ, ეს ამ ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და ჩვენ ეს ზოგადი საზეპიროები ყოველთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ შრომელები უნდა ორგანიზდნენ, საკუთარი ცხოვრების სტანდარტების მიღწევისთვის იბრძოლონ, მაგრამ რა ხდება ხოლმე ყოველდღიურად ბარიერი, აი ამაზე დასაკვირვებლად და ასევე იმაზე დასაკვირვებლად, თუ როგორ შეიძლება მონაწილეობდეს ტყიბულის სინამდვილეში გლობალურ ეკონომიკაში, მე შეიძლება ზუსტად აი ამ ფაქის მეთოდოლოგიად ავირჩიო იმ სფეროზე დაკვირვება, ცხოვრების იმ სფეროზე დაკვირვება და სოციალური თანამონაწილეობის იმ სფეროზე დაკვირვება, რომელიც ისტორიულად ყოველთვის აშკარავებდა აი ამ მთლიანი სურათის მიღმა არსებულ დაფარულ მხარეს და ჩემთვის ეს საკითხი ისტორიულად არის ქალთა შრომა. ანუ ქალთა შრომაზე დაკვირვება ჩემთვის ყოველთვის ჩემი აზრით ყოველთვის აშკარავებდა აი ამ მთლიანი ეკონომიკის, მთლიანი სოციალური ცხოვრების დაფარულ მხარეებს, ხო? და ჩვენ ისტორიულასაც ვიცით, რომ ასეა, ხო? მაგალითად, ქალთა შრომაზე დაკვირვება გამოააშკარავა ისტორიულად ის, რომ შრომა არ არის მხოლოდ დაქირავებული შრომა და ასე შემდეგ, ხო? ის არის ასევე აუნაზღაურებელი შრომა, ის არის ასევე ემოციური შრომა და აი ზუსტად რა ლოგიკითაც აი ეს სიფაქიზე არსებობს აი ამ ქალთა ცხოვრებაში და შრომაში, იმიტომ რომ ეს მეინსტრიმული საბაზრო იდეოლოგია და კაპიტალისტური შრომის დანაწილება უხილავად ტოვებს ქალთა შრომას და მის სპეციფიკას
და დღეს ასეთი უხილავად დატოებული ტენდენცია, გლობალური ტენდენცია, ზუსტად გლობალურ მიგრანტთა შრომის უზარმაზარი ბაზარი, ხო, რომელიც ისტორიული ანალოგიით შეგვიძლია გავაიგიოთ თავის დროზე აუნაზღორებელი საშინაო შრომის უხილავობასთან, ხო? დღეს ასეთი ამ ტიპის უხილავობა გვაქვს. აი ესეთ ტიპის პროცესებზე დაკვირვება შეიძლება ჩემთვის მხოლოდ აი დავშოთ ამ ქალაქში ქალთა შრომაზე დაკვირვებით და არა მის იმ მახასიათებელზე დაკვირვებით, რომელიც ისედაც ცნობილია ყველასთვის, სხვა ნებისმიერი პროცესისთვის. ამ ქალაქში მთავარი კონტრიბუტორი აღმოჩნდება, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ არის ქალთა მიგრაცია, რომელსაც ისეთი მასშტაბები აქვს, რომ ცვლის თანამედროვე ოჯახის სტრუქტურას უშუალოდ ტყიბულში, კონკრეტულად ამ ქალაქში. და ეს თანამედროვე ოჯახის სტრუქტურა, რომელიც შეცვლილია და არა ეს კლასიკური რაღაცა ოჯახის სტრუქტურა, რომელიც შეიძლება შეგხვედროდა პოსტსაბჭოთა მონოინდუსტრიულ ქალაქში, რადგან მონოინდუსტრიულობა ჯერ კიდევ ინარჩუნებს აი ამ ძველ ოჯახურ შრომის დანაწილებას, ხო, რომ მამაკაცი შრომობს წარმოებაში და ქალი შრომობს შინ, აქ ეს სრულიად დარღვეულია და ჩვენ გვაქვს რაღაცა ახალი ტიპის ოჯახი, რომელზეც საუბრობენ ტყიბულელები, და ეს რაღაცა ყოველთვის გაზიარებადი ახალი ფენომენია, ასე ვთქვათ, რომ მეშახტე მარჩენალის გარდა აქ არსებობს მარჩენალი ემიგრანტი, საშუალო ან საშუალოზე ოდნავ მაღალი ასაკის ქალბატონი და ახალგაზრდა დიასახლისი ქალი, რომელიც იმის გამო, რომ სხვა ქალია იმყოფება ემიგრაციაში, ჩართულია საშინაო შრომაში და ასრულებს აი ამ მკლავწარმოების საქმეებს, ან ძალიან დაბალანაზღაურებად პოზიციებზე, კერძო სექტორში, მომსახურების სექტორში შრომობს თვეში 200-300 ლარად, უკიდურესად მოწყვლად, ასე ვთქვათ, გარემოში და პირობებში. და აი ეს ცვლილებები, რომლებიც ზოგადად მნიშვნელოვანი დემოგრაფიული ცვლილებებია და ამისი აღწერა, აი საზოგადოებაში ესეთი მნიშვნელოვანი ფენომენების ცვლილების აღწერა სხვაგვარად უნდა ხდებოდეს, საერთოდ ამის გამორკვევა და შემჩნევაც კი არ გვაქვს ხშირად ამის ფუფუნება, იმიტომ რომ სწორედ იმიტომ რითიც დავიწყეთ, ხო, რომ რაღაცა ეს ჩაბლონურ იალიყებს ვიღებთ ყოველი კონკრეტული თემის გარშემო საუბრისას და ამის იქით რაღაცა აღარ მივდივართ ხოლმე. თუ რაიმე იყო ჩემი მიზანი, ეს იყო მხოლოდ ის, რომ გარდა იმისა, რაც ისედაც ნათელია, ხო, და ეს არის სოციალური და ეკონომიკური პარამეტრები ცხოვრების, რომელიც ამ ქალაქზე ყველაფერს ამბობს, გარდა ამისა, რა არის ის, რაც შეუძლებელს ხდის უკეთესი სტანდარტებისთვის ბრძოლას, ადამიანების ენთუზიაზმს, მომავლის რწმენას, იმედს, უკეთესი საზოგადოების შესახებ რაღაცა წარმოდგენას და მომავალი თაობების აქ ცხოვრების შესაძლებლობას, ხო, რომ საერთოდ განიხილება თუ არა ეს ქალაქი ამ ქალაქის მაცხოვრებელთათვის, მათი შვილების მომავალ საცხოვრებელ არეალად. თუ ის მხოლოდ დროებითი რაღაცა, ესე ვთქვათ, ტრამპლინია ბრჭყალებში, საიდანაც ყველა რესურსი უნდა გავიდეს. ეხლა რა ამბობ, ხო, ამ ფაქის დაკვირვებაზე, ხო, დიდწილად ეწინააღმდეგება იმას, როგორც გვასწავლიან, რომ უნდა ვაკეთოთ კვლევა, ხო, ჭარბი თვითიდენტიფიცირება რაღაცა შენ იმათ ზევისთან ვისაც იკვლევ, ან ისეთი ღრმა ემოციური ფრმა, არის ყველაფერსაც გვეუნევიან, რომ პირიქით, ხო, უნდა რაღაცა დავტოვოთ სახლში, როცა ვიწყებთ რაღაც სამეცნიერო კვლევას, ხო. მეორე მხრივ, ხო, აი ეს ერთი სირთულე, ხო, რომ ძალიან ცოტა არსად შეგიძლია რომ დააეყრდნო, ხო, როცა ეს აი ამ ტიპის კვლევას ეზებთ. მე მეორე კონკრეტულად შენი საკვლევი თემის სუბიექტი, ხო, რომელიც ეხება აი ამ ქალთა შრომას, ხო, აქ არის რაღაც ორმაგი უხილავობა, ხო, რომ ანუ ერთი ის, რომ ეს შრომა გაქრა ჩვენი ფიზიკურად, გაქრა ჩვენი სოციალური რეალობიდან, ისეთი ქალაქებიდან, ხო, რომელიც ყველა ფიზიკურად გაქრა, მაგრამ ამავდროულად ეს საკითხი გაქრა ცნობიერებიდანაც, ხო, აი მე ხშირად მიკვირს იმაზე, რატო არ ვლაპარაკობთ მეტს თავისთავად მიგრაციაზე, ხო, ან თავისთავად ემიგრანტ ქალებზე, ხო, რომელიც არის ჩვენი ეკონომიკური, ჩვენი სოციალური, ჩვენი კულტურული ცხოვრების უდიდესი ნაწილი, მაგრამ ეს არის თინათ გამქრალი როგორც პოლიტიკური ცნობიერებიდან, ხო, ისე კულტურული ცნობიერებიდან, ხო, ასე. ეს რატომ არის ესე, ერთი კითხვა ეს მაგ, ანუ ეს იმიტომ ხდება, რომ თავშეთ ესეთი მასშტაბური გადინება შენ როგორც ახსენებ, პირველად ხდება ესე, ხო, და სოფლიოშიც პირველად ხდება და უბრალოდ ვერ იხელთებს ჩვენი პოლიტიკური სისტემა თუ ჩვენი კულტურა აი ამ ახალ ფენომენს.
თუ ეს არის რაღაცა მიზანმიმართული, უფრო იდეოლოგიური შინაარსი უნდა დავინახოთ ამაში. თუ ეს არის ინერცია იმისი, როგორც ვიკრავთ და როგორც ფიქრობთ პოლიტიკაზე, უფრო ზოგადად, ხო? აი რომელს ხედავ ამ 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 შესაძლებლობებიდან თავად გამოწვევად და როგორ არის შესაძლებელი რომ აი ამ სიტუაციაში როცა ესე იგი ვერც თეორიას ეყნობიდი და თქო იმიტომ რომ ის ნასაზრდოები არის იმ პრინციპებით რომელსაც ჩვენ ეწინააღმდეგები ხო და ამადროულად იკვლევ თემას რომელიც აბსოლუტურად გამქრალი არის ცნობიერებიდან ხო მაშინ რა გრჩება წყაროთ ხო და გრძნობ თუ არა ხოლმე თავს რომ აი ვერაფერს ვერ ეყნობი და ხარ ეს რაღაცა მარტო დარჩენილი კლევარი რომელიც შეჭიდებულია თემას რომელზეც არ არის გაკეთებული ეს რაღაცა მოთელოვის სამუშაო თუ რაღაცა წინა მოსამზადებელი სამუშაო ხო ყველა ცოდნა ეყოდნობა მანამდე არსებულ ცოდნას ხო და როგორ უნდა დააგროვოთ ცოდნა ეს თემაზე რომელიც მიზანმიმართულად გამქრალი არის ჩვენი ცნობიერებიდან და რომელიც კლევას ეწინააღმდეგება პირდაპირ აკადემიური თუ სამეცნიერო ცოდნის ძირითად პრინციპებს ხო, აი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა და ბევრ რამის უკავშირდება. ესე ასე ერთი მიზეზი ამის არც ამის უხილაობას აქვს ერთი მიზეზი, არც კულტურულად, არც პოლიტიკურად, არც ეკონომიკურად და ბევრი მიზეზი აქვს, თუმცა მნიშვნელოვანია რომ მაინც გამოვყოთ და ვახსენოთ ძირითადი მიზეზი, რატომაც საერთოდ ხდება ეს მიგრაცია, ხო? ანუ მისი არამხოლოდ მის მხოლოდ ამის შემდეგ ხდება ამის გაუჩინარება, იმიტომ რომ ეს ფიზიკურადაც ხდება და ბუნებრივად, რადგან ფიზიკურად ხდება, ბუნებრივად რაღაცნაირად ამაზე ლაპარაკი შიგნით საზოგადოებაში უკვე აღარ იხარშება თითქოს. თუმცა ისეთ ქვეყნებში, ისეთ მიგრაციაზე, ისეთ დამოკიდებულ ქვეყნებში, როგორიც საქართველოა და საქართველო ერთ-ერთი ყველაზე დამოკიდებული ქვეყანაა მიგრაციაზე და მიგრაციიდან მიღებულ შემოსავლებზე მსოფლიოში, ერთ-ერთი ყველაზე და გარკვეულ დროს მან ისეთ მნიშვნელოვან ქვეყნებსაც კი გაუსწრო მიგრაციის ცნობილ ქვეყნებსაც კი დავშვათ აი მოსახლეობის წილით და შემოსულობების წილით GDP-სთან მიმართებაში როგორც იყო თურქეთი, მექსიკა და ასე შემდეგ ხო ისეთ მასშტაბზე გავედით ასე ვთქვათ საქართველოსნაირ ქვეყნებში ეს არის მე ვერ ვიტყოდი რომ ეს არ არის საზოგადოების რაღაცნაირად ემოციური განცდა არის ეს ამაზე მიდის ლაპარაკი სამეზობლოებში, ოჯახებში, იმიტომ რომ ეს ოჯახების ყოველდღიურობა, უბრალოდ ამაზე არ მიდის ლაპარაკი პოლიტიკურ დღის წესრიგში. ეს ვერ ხდება პოლიტიკური სახელმწიფოს მიერ პოლიტიკური დღის წესრიგის საკითხი და აღიარებული პრობლემა, როგორც ამ მასშტაბით აღიარებული პრობლემა, რა თქმა უნდა, სახელმწიფო აღიარებს, რომ ყავს მიგრანტები, ცალკეული რეგიონების აღიარებენ, რომ ყავთ მიგრანტები, ეს პრობლემა, ჩვენ შეიძლება შევხვდეთ ცალკეული მუნიციპალიტეტების განვითარების გეგმებში ამ პრობლემას, როგორც პრობლემას, როგორც გადინების პრობლემას, თუმცა ეს არ არის სახელმწიფო პოლიტიკის, რაღაცა გრძელვადიანი პოლიტიკის მიზნობრივი ჯგუფი, ასე ვთქვათ, ხო? ან მათი დაბრუნების, ან მათი რეინტეგრაციის, ან მათთვის რაღაცა ისეთი სარსებო პირობების შეთავაზების ან ზოგადად არსებული სოციალური სტანდარტის გაუმჯობესების, რაც მოაბრუნებდა ამ ადამიანებს და ასევე აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ გლობალურად ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია, რომელიც მხოლოდ ერთი ქვეყნის და გარკვეული ქვეყნების რაღაც გამონაკლისური წესით გარკვეული ქვეყნების მახასიათებელი არ არის და არის კონკრეტული ქვეყნების მახასიათებელი, რომელსაც კონკრეტული ეკონომიკის ეკონომიკური სტრუქტურები აქვს და კონკრეტულ განვითარების პოლიტიკას ირჩევენ. აი საერთო რო აქვთ ამ ქვეყნებს, ხო? მაგალითად ამ ქვეყნებს უწოდებენ გლობალური სამხრეთის ქვეყნებს, უწოდებენ განვითარებად ქვეყნებს. აი საერთო ტენდენცია რო ეს მიგრაცია არის არა ინდივიდუალური გადაწყვეტილება, არამედ არის სტრუქტურული რეგულირების და სტრუქტურული პოლიტიკის შედეგი, განვითარების კონკრეტული ტიპის შედეგი, გარდაუვალი შედეგი, სტრუქტურული, ეს არის სწორედ ამისი უხილავობა, თვითონ აი ამ იდეოლოგიური რაღაცა პოსტულატის უხილავობა აუჩინარებს შემდეგ აი ამ პრაქტიკებს და აი ამ პრაქტიკებზე, აი ამ პრაქტიკების მასშტაბში დანახვას და საზოგადოებრივადაც მხოლოდ ემოციის მიღმა გაცნობიერებას, მხოლოდ ემოციების მიღმა, მონატრების მიღმა, დეზინტეგრაციის მიღმა, მშობლების და ბავშვების ურთიერთობის გაწყვეტის მიღმა დანახვას, როგორც საზოგადოებრივი პრობლემის, ასე ვთქვათ.
ასე რომ მითხრა მეკითხა, ესე იგი ერთი კითხვა როგორ აკვირდები, ხო, როგორი არის დაკვირვების პროცესი? მეორე კითხვა არის კონკრეტულად რას აკვირდები, ხო, რას ირჩევ როგორც დაკვირვებისთვის საინტერესოს, ხო? და აქ შენი კვლევა საინტერესოა რატო, ხო, რომ ის არ ერიდება ერთ მხრივ საკითხების სტრუქტურულად დასმას, ხო, გლობალურად სტრუქტურულად დასმას, თუმცა მეორე მხრივ ის ამახვილებს მზერას და ყურადღებას ყოფით საკითხებსაც, ხო? ტრივიალურ საკითხებზე, ხო? როგორც არის, რა ვიცი, წყალი, ხო, დავუშვათ, ელემენტარული ყოფითი საკითხები, ხო? აი, როგორ ანაწილებ დროს და ყურადღებას აი ამ ორს შორის, ხო? და ხო არ იქნება იმის პრობლემა, რომ ერთზე კონცენტრირება გიშლიდეს ხოლმე მეორეში კონცენტრირებაზე, ხო? ან რატო არის მნიშვნელოვანი, რომ ესენი მოხდეს ერთი კვლევის ფარგლებში და ეს არის ყოველ ორი სხვადასხვა სფერო თუ სხვადასხვა დარგი, რომელსაც სხვადასხვა ადამიანები იკვლევენ. ა ზუსტად ისე იქ მივედით, რისის დაიწყეთ პრინციპში. თუ ჩვენ გვინდა ნებისმიერ ლოკალურ გარემოში გამოხატულ ნებისმიერ პრობლემაზე ინფორმაცია ბოლომდე მივიღოთ, ჩვენ უნდა დავაკვირდეთ თელ ყოველდღიურობას, ხო? ქალთა შრომა არ არის მხოლოდ ქალთა დაქირავებული ან საშინაო შრომა. ქალთა შრომის საკითხი არის ზოგადად სოციალური კულავწარმოების საკითხი, რაშიც მონაწილეობს ისეთი უამრავი ისეთი პროცესი, რომელიც საერთოდ არ აღიქმება შრომის ურთიერთობად ან შრომის რაიმე ფორმად, თუნდაც აუნაზღაურებელ შრომად. ეს არის მთელი სპექტრი მოქმედებების, გაცვლების, კომუნიკაციების, უბრალოდ ისე მოხდა, რომ ისტორიულად ეს მთელი აი ამ სამუშაო სპექტრი არის გადაბარებული ქალებზე ჯერ კიდევ და ამიტომ ავლენს ამ სოციალური თლიანი სოციალური კულავწარმოების კრიზისის, თლიანი სოციალური ქსოვილის შემადგენლობის, თლიანი საზოგადოებრივი ურთიერთობების დეგრადაციის და მასში რაღაცა სხვადასხვა მოვლენების არსებობას, ამიტომაც ავლენს ქალთა შრომაზე დაკვირვება და არა იმიტომ, რომ ეს რაღაცა ექსკლუზიური კატეგორია ან განსაკუთრებული, რომელიც დადოქრობას აკეთებს უცბად და რაღაცაზე გვესაუბრება, რომელსაც ისე ვერ ხედავთ, ხო? ან ამას ეს რა თქმა უნდა მატერიალურად ორგანიზებულია და სწორედ ამიტომ გამოვლინდება. თუ ჩვენ არ ვნახავთ აქვს თუ არა ქალებს შესაძლებლობა ქონდეთ წვდომა სუფთა წყალზე, შეკრების და სოციალიზაციის სივრცეებზე, ერთმანეთისთვის ინფორმაციის გაზიარების სივრცეებზე, ქალაქში სივრცეების გადანაწილება არის თუ არა მათთვის ხელსაყრელი, რომ ერთმანეთს შეხვდნენ და დაილაპარაკონ. ბავშვებზე მორგებული ინფრასტრუქტურა არ გულისხმობს მხოლოდ სათამაშო სასრიალოებს და სათამაშო მოედნებს. უამრავი კომპონენტია, ასე ვთქვათ, რომელიც აი მთელი ამ სოციალური კულტურების პროცესში მონაწილეობს და თუ ამ კომპონენტებს სათითაოდ არ შევისწავლით და ვერ ვნახავთ ადამიანს სად შეუძლია სრულფასოვნად მონაწილეობა და სად არა, იმისთვის რომ აი ეს სოციალური კულტურების სამუშაო შესრულდეს კოლექტიურად, ხო? ამ საზოგადოებაში ჩვენ ყურადღებიდან გამოგრჩება ეს კომპონენტები. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ სხვადასხვა პრობლემებზე, რომელიც შეიძლება აწუხებდეს ტყიბულს და ასევე აწუხებდეს უამრავ სხვა პატარა ქალაქს საქართველოში. ისე რომ საერთოდ ვერ გავამახვილოთ ყურადღება მაგალითად იმაზე, რომ წყლის პრობლემა, რომელიც გრაფიკით წყლის მიწოდებას გულისხმობს და სუფთა სასმელ წყალზე წვდომას გულისხმობს, არა მხოლოდ უნივერსალური პრობლემაა, არამედ კონკრეტულად ქალებისთვის, როგორ ხდება აი ამ სამუშაოების შესრულების შემაკავებელი, რადგან ქალებს გაცილებით მეტად და სხვადასხვა სპექტრით ჭირდებათ და უშუალოდ იგივე ეს სუფთა წყალი აი ამ სოციალური კულტურების შრომისთვის, ხო? აი ესეთი უამრავი ნიუანსია და ამიტომ ამბობ, რომ თუ ჩვენ რომელიმე თემას ჩავკეტავთ მის თემატურ ჩარჩოში და ავიღებთ რაღაც შაბლონურ გზამკვლევებს ან ავიღებთ რომელიმე თეორიულ სკოლას და უბრალოდ ამას მიუსადაგებთ, საერთოდ აი ამ სიცოცხლისგან რა რჩება, ხო, რომელიც ახლა წმყოში არსებობს. რა თქმა უნდა, ეს ამხსნელი თეორიებიც და რაღაცა სტანდარტული დამოკიდებულებებიც არის ხოლმე რაღაცა ძირითადი ტენდენციების შედეგები და მათ ხაზე არ უნდა გადაუსვათ. შეგვიძლია ისინი გამოვიყენოთ, მაგრამ მთავარი და ძირითადი უნდა იყოს ზუსტად ეს ფართე ყოველდღიურობა, ხო? და ამიტომ ვერ იქნება ქალთა შრომა მხოლოდ ქალთა
მხოლოდ ქალთა და მხოლოდ შრომითი ურთიერთობების საკითხი და ის არის მთლიანად საზოგადოებრივი და ასევე ბავშვთა განვითარების და ოჯახური ინტეგრაციის და უამრავი სხვა საკითხი და ასევე ეს შრომითი ურთიერთობების საკითხები ვერ იქნება მხოლოდ ეს არაფორმალური და ფორმალური შრომა და რაღაც ისეთი დაყოფები ასე ვთქვა. სანდრა, ბოლოს აუცილებლად მინდოდა რომ მეკითხა სოციალური აპათიის საკითხზეც, ხო? ხშირ შემთხვევაში აპათიას უკავშირებენ ხოლმე სტაგნაციას ან უცვლელობას, ხო? რომ რაღაცა აპათიას იწვევს მდგომარეობა, რომელიც არ იცვლება, ხო? მაგრამ როცა საქმე გვაქვს შრომით მიგრაციასთან, ხო? ან როცა ბუნებრივი რესურსების მოპოვებასთან, აქ სტაგნაციაზე მეტად არის უფრო აჩქარება პროცესების, რომელსაც ფეხს ვეღარ უწყობ, ხო? მიგრაციის აჩქარებული ტემპი, ხო? შეიძლება ეს იყოს, ან შეიძლება იყოს ბუნებრივი რესურსების მოპოვების აჩქარებული ტემპი, რომელსაც უბრალოდ ვეღარ ეწევი ცნობიერად, ხო? როგორც საზოგადოება ვეღარ ეწევი, ვეღარ იხელთებ და გიჩნდება აპათია, როგორც აი ამ შეგძნება, რომ აი ჩამორჩი მოვლენებს და ვეღარ უწყობ ფეხს მოვლენებს, ხო? ეს საკითხი შენი კლევის ნაწილადაც იკითხება, ხო? აი ამ სოციალური ჰორიზონტი, სოციალური ესე იგი აპათიის შეგრძნება და დროებითობის განცდა, ხო, რომელიც ახასიათებს ამ ქალაქს, ხო? აი ეს შენი აზრით რამდენად დიდი წინაღობა არის იმისთვის, რომ რაღაცები რეალურად შეიცვალოს, ხო? ანუ თუ ვერ წარმოგიდგენია მომავალი, ხო, და თუ ვერ ხედავ რაღაცა ჰორიზონტს, მაშინ როგორ უნდა სადო მისი შეცვლა, ხო? თუმცა მეორე მხრივ, თუ შენს ყოველდღიურობაში მატერიალურად არ გაქვს საფუძველი იმისა, რომ წარმოიდგინო მომავალი, როგორ უნდა წარმოიდგინო მომავალი, ხო? აი ამ ჩაკეტილი წრიდან როგორ უნდა გამოვიდეთ, ხო? ან ვინ არის სუბიექტი, ვისაც აქედან გაქცევა შეუძლია? როგორ უნდა გამოვიდეთ, არ ვიცი, ესე არც ის ვიცი, ვინ არის სუბიექტი, რომელსაც აქედან გაქცევა შეუძლია, მაგრამ მნიშვნელოვანია, ჩემთვის რაც მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო აი ამ რაც ნაშრომის ზემუშაობისას, იყო სწორედ აი ეს მთავარი მახასიათებელი, რაც ჩემი აზრით დღეს ტყიბულს ძალიან გამოარჩევს რაღაცა აი ამ ყოველდღიურ ემოციურ დონეზე ადამიანების ადამიანის დამოკიდებულებით საკუთარი საარსებო გარემოსადმი, ხო? და რაში გამოიხატება ეს, რა არის ეს მახასიათებელი? ეს არის როგორ სწორედ აი ამ შექმნილი პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური სისტემიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება ფიქსირებული სისტემა არ არის და ესე ვთქვათ, მუდმივად მუტირებადია, როგორ განდევნის ის ყოველგვარ რესურს, რომელსაც შეიძლება განვითარების პოტენციალი ჰქონდეს, ხო? და ამ კვლევაში ასეთ სუბიექტებად წარმოდგენილია ბავშვები, ხო? ანუ მომავალი თაობები, რომელთათვისაც იხარჯება მთელი ეს შრომა, მძიმე შრომა შახტებში, ემიგრაციაში მძიმე შრომა ქვეყნის გარეთ, დიასახლისების შრომა სახლებში და მთელი ქალაქი თითქოს აი თავისი კარგი განათლების სისტემით, შედარებით კარგი განათლების სასკოლო და სკოლამდე და არაფორმალური განათლების სისტემით, თითქოს აი ემსახურება აი მთავარი ინვესტიციის ჩადებას აი ამ მომავალ თაობის აღზრდაში, რომელმაც აუცილებლად უნდა დატოვოს ეს ქალაქი. როგორც კი მიაღწევს რაღაცა ზრდასრულობას, ხო, დაამთავრებს სკოლას მაგალითად. და ეს იმდენად მნიშვნელოვანი ფაქტორი გახდა ჩემთვის, რომ აღმეკვა, როგორ შეიძლება იყოს მშობლების დამოკიდებულება. თუ ისინი საკუთარ შვილებს, მათი ძირითადი ნაწილი განიხილავს აუცილებლად აქედან წამსვლელებად, ეს ჩემთვის იქცა რაღაცნაირად იმის განსაზღვრელად, რომ ისინი შეიძლება ამ ქალაქსაც და ეს ჩანს ჩემი აზრით აი ამ დამოკიდებულებებში, ხო, და მათ ისტორიებში, აი ამ თხრობაში ქალაქის შესახებ ვერ წარმოიდგენენ როგორც მათ ფიქსირებულ საცხოვრებელ არეალს, არამედ როგორც რაღაც დროებით არეალს, რომელიც მათ უყვართ. სინამდვილეში საუბრობენ იმაზე, რომ როგორი მიკუთვნებულობა აქვთ ამ ადგილისადმი, როგორ ურჩევნიათ აქ დარჩენა, როგორ ვინც დარჩენა მოახერხა, როგორ არ წავიდა ემიგრაციაში, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თუმცა მაინც განიხილება, ასე ვთქვათ, რომ ეს არის ადგილი, საიდანაც ყველაფერი კარგი თითქოს გადის,
და რაღაცა ეს იკუმშება და განდევნის ყველაფერს, რაც შეიძლება ქონდეს პოტენციალი. და აქ ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, რომ თუ აი ამ დამოკიდებულებას მნიშვნელოვნად არ ჩავთვლით, თუნდაც ქალაქების სოციალური და ეკონომიკური ცხოვრების მნიშვნელოვან კომპონენტად არ მოვიაზრებთ, ხო? ჩვენ გაგვიჭირდება ლაპარაკი იმის შესახებ, რატო შეიძლება ადამიანები თავიანთ მიკრო რაღაც დასახლებებში ვერ ცვლიდნენ თავიანთვის რაღაცა მარტივ ყოფით პრობლემებს, ვერ ახერხებდნენ ორგანიზებას, გაერთიანებებს, ინიციატივებს. აქ მხოლოდ ორგანიზებაზე და პროტესტზე არ არის საუბარი. ჩვეულებრივ ინიციატივებს, ხო, რაღაცა ყოველდღიური აქტივობის გამოჩენას. აი რაღაცა აი ამ ნების გამოჩენას, რომ რაღაცა შეიცვალოს. მიუხედავად იმისა, რომ ამ ქალაქში უამრავი ისეთი ადამიანია, რომელიც შრომობს ამისთვის, იქნება საჯარო დაწესებულებებში თუ მის გარეთ და უამრავ საქმეს აკეთებს, საერთო, აი რაღაცნაირი საერთო ემოციური, ფსიქოლოგიური მდგომარეობა მაინც ეს არის და ალბათ ამის გადალახვის ხარჯზე უდიდესი ძალისხმევით ხდება ის შრომაც შესაძლებელი. დიდი მადლობა. აყურებელს ვეთყვი, რომ ალექსანდრას კვლევა უკვე ხელმისაწვდომია, მისი ნახვა შეგვიძლია ჩვენი სოციალური სამართლიანობის ცენტრის ვებგვერდზე. დიდი მადლობა მოსმენისთვის და დიდი მადლობა ალექსანდრას კვლევისთვის და ჩვენთან საუბრისთვის დღეს. მადლობა შენ.